ეს რეკვიზიტად დევს მთელი გადაცემა და ეს არის იტალიური ბრენდი, ანუ სწორად მახსოვს და ნუ მოკლედ საინტერესო რამ არის რა, აი ნახე, ეს მოუხსნია ამას, ჩვეულებრივი ასე ვთქვათ პასტა არის. რომელსაც აი ესე გიგდია და ნუ როგორც წესი, აბა ხო არა, ეს დევს როგორც ძირითადად ან რაღაცაშია ჩადებული ხოლმე ხო ასე. ეს ღირს არ ვიცი, რა ვიცი, ლარი ალბათ, ან რა ვიცი, 10 ლარი, პლასტიკია ჩვეულებრივი, რომელიც შეიძლება გადამუშავებითიც დამზადეს ასე შემდეგ. და როდესაც დიზაინერს მიეცა და მარკეტინგმა გადაწყვიტა რომ მოეფიქრებინა რამე საინტერესო და დაინახა როგორ მოიხმარენ კბილის პასტას სახლში, რომ ესე დევს, შექმნა აი ესეთი, ნახეთ. რომელიც ცალკე იყიდება თუ მოყვება? ცალკე იყიდება. წარმოიდგენ თქვენს აბაზანაში, რომ ესე დგას. ყველას მინდა რომ მივმართო, რა არის მარკეტინგი, რომ აი ეს არის მარკეტინგი, კონკრეტული, ძალიან მარტივი გადაწყვეტილება, მაგრამ ამ სიმარტივის უკან ყველაზე მთავარი რაც დგას პროფესიონალიზმის მიღმა, ეს არის ადამიანის შეცნობა.